მოიცადე. აი მეგობრებო, მე მაქვს აქ კვერცხი და რაში მჭირდება? Gemini-მ მითხრა, მე თუ ამას ჩავდებ კონტეინერში და 24 საათის განმავლობაში მაცივარში გავაჩერებ, საყინულში არა ოღონდ, პროდუქტები სადაც ინახება, გამოიჩეკება წიწილა. ალბათ ჯანმრთელი ადამიანი ამას არ დაიჯერებს, მაინტერესებს ერთი მართლა თუ გამოიჩეკება, იმიტომ რომ რა ვიცი ახლა ChatGPT და Gemini ჭკვიანები არიან, დღესო იძახიან. დავამტკიცებ მე 24 საათში. ჩავდგამ ახლა ამ კვერცხს, მაცივარში შევდგამ და დაველოდები 24 საათს. გავიდა 24 საათი, მოუთმენლად ველოდებოდი და მოდი ერთად ვნახოთ აბა ჩვენი წიწულიკა როგორია, სოფლის დედალუშკა. Gemini, ChatGPT წაშალეთ აუცილებლად ამ წუთას, მეგობრებო, ჩემი რეკომენდაცია იქნება. ამ ექსპერიმენტით მხოლოდ ის დადგინდა, რომ ჩემი ჯანმრთელობა კონტროლზეა ასაყვანი. მადლობთ.